მისაცემად უფანზე და დამიფიქსირეს, რომ თითქოს თითზე აღმოჩნდა მარკირება და არ მომცეს საშუალება ჩემი აზრით, მაგრამ მეხედავ და ხომ მომეცა და ჩვეულებრივად დავტოვე უბრალოდ და წავიდი სახლში. მაგრამ აღმოჩნდა, რომ შემდეგ მახლობლებმა მითხრეს, რომ ეს ყველაფერი აკრთული იყო ფეისბუქზე, თითქოს მე თეატრამიძე ორჯერ ვიყავი უფანზე მისული და ვხდები ისევ ხმის მიცემას. რაიმე განმარტება თუ გითხრა ეს, რომ აი რატო დაგიფიქსირდა თქვათ მარკირება? თითქოს აღმოჩნდა ხელზე რაღაც ისეთი ლაქა, რომელსაც ტოვებს ყალს აი მარკირება ზუსტად. ანუ ის რო გაჟღერდა ინფორმაცია, რომ ხართ ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერი? ანუ ხო, ეს გაჟღერდა ცუ ინფორმაცია და სწორედ ამან აღმოჩნდა და ის იყო მიზეზი იმისა, რომ ხელმეორედ დამჭერდა ისე მოსვლა უფანზე და გამოწვია ეს არასწორი ინფორმაცია. მაგრამ როდესაც მეორედ უფანზე მივედი, დამტკიცდა ის, რომ არ აღმომაჩნდა თითზე მარკირება, მაგრამ მაინც არ მომეცა საშუალება ხმა მიმეცა, რადგანაც უკვე ეს პროცესი დაფიქსირებული იყო შენიშვნათა ციკლში. როგორც ჩემთვის არის ცნობილი და მის გადავამოწმე უბნის კომისიის თავმჯდომარესთან, ეს კალბატონი გამოცხადდა დილით, მას ჰქონდა მარკირება გავლილი, შესაბამისად მისი მონაცემები შეტანა იქნა ჩანაწერთა ციკლში. ეს კალბატონი ამა პროტესტი არ გამოუთქვამს, ჩვეულებრივად გაბრუნდა უბნიდან და სადღაც დაახლოებით 1-2 საათის შემდეგ ისევ ბრუნდება უბანზე და მას უკვე მარკირება აღარ აქვს. რა თქმა უნდა, ამის შემდეგ კომისია იმჯერ ამ საკითხთან დაკავშირებით და რაც მომდა ჩვენთანაც დაირეკა და შესაბამისად ეს ქალი, ნუ ეს ადამიანი ვერ მისცემს ხმას, იმიტომ რომ მას უკვე მარკირება გავლილი ჰქონდა დილით, შესაბამისად მომრუნდა უბანზე, მისი მონაცემები შეტანილია ჩანაწერთა ცენტრში და შესაბამისად ეს კომპანია დარჩა ხმის მიცემის გარეშე.